Felishimde baria aptiake bisak mesan da kavshire bida kave bulior mutsam de piri denum rable sobas gira otsiata sidan or mutsiata sam de sheparda. Imbralde bulabisagan romle sa certi aptiakuak sagamazia bosam sahori otsiata slar sori de sami aptiakism plobelebse otsatiata suprometi aptiakis plobishem tovashiki hamtone ubisagan or mutsiata slar sitrovda mosamarle magnish nolit hovna dagma opilamusarchelem harem hold ot hippiris tapatim reba moit hovaisini erti ojahis evrebi arian sagamazia bosam sahus mosamarlem esmut hovnats dagma opil. Ռամիս ճամփթելობის დაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის სამინისტრო კი დეტალურ კომენტარს მომხდართან დაკავშირებით საქმის მოკვლევის შემდეგ გააკეთებს ანდრია ურუშაძის თქმით სამინისტრო გამოძიების შედეგებს დაუცდის. ურუშაძემ მხოლოდ ის განმარტა, რომ ნარკოტიკულ და მათ მსგავს ნივთიერებათა შემცველ მედიკამენტებზე განსაკუთრებული რეჟიმი მოქმედებს. სავარაუდოდ დღესვე გავრცელდება ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის განმარტებაც. თბილისში კი რამდენიმე ათეული აფთიაქი 20 ნოემბრის შემდეგ დალუქულია. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ხელმძღვანელი პირები დააკავა. Ერთ-ერთი ქსელის ნინო დეს ხელმძღვანელის ნინო დანელიას ადვოკატი მაესტროსთან სატელეფონო საუბარში ადასტურებს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფ სისხლის სამართლის 203 პრიმა მუხლით ედავებიან აღნიშნული ბრალდება კი სასაქონლო ზედნადების გარეშე საქონლის კერძოდ ფსიქოტროპული ნივთიერების კოაქსილის გადაზიდვა რეალიზებას გულისხმობს. ეს მუხლი 5 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ანუ გამოვედი უკვე დალუქული იყო, ალბათ 10 დღე იქნება. და მისეს ხვარი ისიც. არაფერი არ ვიცი ვერ კეთვი. ფსიქოტროპული აფთიაქი არის თვითონ, მაგრამ ფრიზიგულისთვის არის დაუქული, მე ნამდვილად არ. ალბათ უნდა დაველოდოთ გამოძიების შედეგებს. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ყველა ეს ნივთიერება, რაც ნარკოტიკულებს მიეკუთვნება ან მის მსგავსი არის, ექვემდებარება განსაკუთრებულ რეჟიმს და დაველოდოთ გამოძიების მასალებს და ალბათ ამის შემდეგ შეგვიძლია კონკრეტული კომენტარის გაკეთება.